თავი მეცამეტე. აჰა მოვიდა ღვთისკაცი იუდადან ბეთელს უფლის შეგონებით, როცა იერობოამი სამსხვერპლოსთან იდგა საკმევლის საკმევად. დასახა სამსხვერპლოს უფლის სახელი და თქვა: სამსხვერპლო, სამსხვერპლო, ასე ამბობს უფალი. აჰა დაებადება ძე დავითის სახლს და იოშია იქნება მისი სახელი. ზედ დაგაკლავს იგი გორაკთა მღვდლებს, რომლებიც საკმევლს გიკმევენ და შენს თავზე დაწვავენ ადამიანთა ძვლებს. ნიშანიც გაუცხადა იმავე დღეს. თქვა: აჰა იმის ნიშანი, რომ უფლის ნაბძანებია ეს სიტყვა. აჰა დაიშლება სამსხვერპლო და გაიფანტება ნაცარი ზედრუმყრია. როცა გაიგო მეფემ ღვთისკაცის სიტყვა სამსხვერპლოს, რომ დასძახა ბეთელში, წამოიღო ხელი სამსხვერპლოდან და ბრძანა: შეიპყარით და უმალვე გაუხმა მისკენ მიშვერილი ხელი და ვეღარ შეძლო უკან ძაღება. დაიშალა სამსხვერპლო და ნაცარიც გაიფანტა სამსხვერპლოდან. იმ ნიშნის თანახმად ღვთისკაცმა რომ გააცხადა უფლის შეგონებით. ხმა მოიღო მეფემ და უთხრა ღვთისკაცს: შევედრე უფალს შენს ღმერთს და ილოცე ჩემთვის, რომ ხელის უკან წაღება შეუძლო. შევედრა ღვთისკაცი უფალს და შეძლო მეფემ უკან წაეღო ხელი, რომელიც აღუდგა როგორც ჰქონდა. უთხრა მეფემ ღვთისკაცს: სახლში წამომყევი, რამე შეჭამე და საჩუქარსაც მოგცე. მიიღო ღვთისკაცმა მეფეს: ნახევარი სახლიც რომ მომცე, არ წამოყვები, არც ბურშევჭამ და არც წყალს დავლევ ამ ადგილას, რადგან ასე მაქვს ნაბძანები უფლის სიტყვით. ბურს ნუ შეჭამ, წყალს ნუ დალევ და ნურც იმ გზით დაბრუნდები, საიდანაც მოხვედი. სხვა გზით წავიდა იგი, იმ გზით არ გაბრუნებულა, რომლითაც მოვიდა ბეთელს. ერთი მოხუცი წინასწარმეტყველი ცხოვრობდა ბეთელში. მოვიდა მისი შვილი და უამბო ყველაფერი, რაც ღვთისკაცმა გააკეთა იმ დღეს ბეთელში. მეფესთან მისი ნალაპარაკებიც უამბეს მამას: შეკითხა მამა, რომელი გზით წავიდა? დაინახე შვილებმა გზა, რომლითაც იუდადან მოსული ღვთისკაცი წავიდა. უთხრა შვილებს: შემიკაზმეთ სახედარი. მათაც შეუკაზმეს სახედარი და ზედ შეჯდა და გაყვა ღვთისკაცს. მუხის ქვეშ მჯდომარე იბობა იგი და უთხრა: შენ ახარ ის ღვთისკაცი იუდადან რომ იყო მოსული? მიუგო: მე ვარ. უთხრა: სახლში წამომყევი და ჭამე პური. მიუგო: ვერ დაბრუნდები შენთან ერთად და ვერ შენთან შემოვა, ვერც პურს შევჭამ და ვერც წყალს დავლევ ამ ადგილას, რადგან აბრძანები მაქვს უფლის სიტყვით. ნუ შეჭამ პურს, ნურ წყალს დალევ იქ, ნურც იმ გზით გაბრუნდები, რომლითაც მოხვედი. უთხრა: მეც შენსავით წინასწარმეტყველი ვარ. ანგელოზი მელაპარაკა უფლის ბრძანებით და მითხრა: შენი სახლისკენ გააბრუნე ეს კაცი, პური ჭამოს და წყალიც დალიოსო. იცრუა მან. დაბრუნდა მასთან ერთად, პური ჭამა მის სახლში და წყალიც დალია. სუფრას უსხდნენ, რომ უფლის სიტყვა გამოეცხადა წინასწარმეტყველს, რომელმაც დააბრუნა კაცი. და მან შეუძახა იუდადან მოსულ ღვთისკაც და უთხრა: ასე ამბობს უფალი, რა კი უფლის სიტყვას გადახვედი და არ შეასრულე მისი ბრძანება, რაც უფალს შენს ღმერთს ჰქონდა შენთვის ნაბრძანები, დაბრუნდი პური ჭამე და წყალი შესვი ამ ადგილას, რომელზეც გიბრძანა, ნურც პურ შეჭამ და ნურც წყალ შესვამო, ამიტომ არჩევა შენი გვამი შენი მამა პაპის საფლავში. პურის ჭამისა და წყლის დალევის შემდეგ შეუკაზმა სახედარი იმ კაცს, წინასწარმეტყველს, რომელიც უკან დააბრუნა. წავიდა და შემოეყარა გზად ლომი და მოკლა იგი ლომმა. გზაზე გდო მისი გვამი და სახედარი ედგა გვერდით, ლომიც იდგა გვამთან. დაინახა ჩამვლელმა ხალხმა გზაზე დაგდებული გვამი და გვამთან მდგომი ლომი. მივიდნენ და მიუტანეს ამბავი ქალაქში, სადაც ის მოხუცი წინასწარმეტყველი ცხოვრობდა. გაიგო ეს ამბავი წინასწარმეტყველმა, რომელმაც გზიდან დააბრუნა ეს კაცი და თქვა: ეს ის ღვთისკაცია, უფლის ბრძანებას რომ გადავიდა. უფალმა მისცა ლომს, რომელსაც დაუტორავს და მოუკლავს უფლის სიტყვისამებ, როგორც ნათქვამი ჰქონდა მისთვის. ასე უთხრა თავის შვილებს: შემიკაზმეთ სახედარი. მათაც შეუკაზმეს. წავიდა და იპოვა გზაზე დაგდებული გვამი. სახედარი და ლომი იდგნენ გვამთან. ლომს არც გვამი შეუჭამია და არც სახედარი დაუგლეჯია. აიგო წინასწარმეტყველმა ღვთისკაცის გვამი. აქ კიდა სახედარს და უკან წამოიღო. მოვიდა თავის ქალაქში მოხუცი წინასწარმეტყველი მის დასატირებლად და დასამარხავად. ჩაასვენა გვამი თავის სამარხში და დასტიროდა მას: ვაი ძმაო, დამარხა და უთხრა თავის შვილებს: როცა მოკვდები, დამარხეთ სამარხში, სადაც ღვთისკაცი მარხია. მისი ძვლების გვერდით დაასვენეთ ჩემი ძვლები
რადგან ახდება სიტყვა, რაც უფლის ჩაგონებით დასძახა მან ბეთელში მდგარ სამსხვერპლოს და გორაკთა სახლებს სამარის ქალაქებში რომ არის აღმართული. ამ ამბების შემდეგაც არ მიუტოვებია იერობოამს ბოროტგზაზე სიარული. კვლავ განაწესებდა ხალხიდან გორაკთა მღვდლებს. ვინც მოეწონებოდა იმას აუსებდა ხელს და ისხდებოდა გორაკთა ქურუმი. ეს იყო მიზეზი, რომ ცოდვაში ჩავარდა იერობოამის სახლი, რომ მოისპოდა წარიხოცა მიწისპირისაგან.